გამარჯობა მეგობრებო. დღეს ერთი საინტერესო პროექტი გვაქვს, ნეურა. ვიზუალურად ხედავთ, ძალიან ლამაზია, თუმცა სილამაზე მეორეხარისხოვანია, მთავარია რაიმე შედეგი მივიღოთ ბოლოში. ახალდაწყებული ტესტნეტია, შესვლა დღეს დაახლოებით 32 მილიონი აქვს ინვესტიცია და რავი, შევუდგეთ. მეც არ დამიწყია დღეს აღმოვაჩინე პროექტი, ახალდაწყებულია, მაგრამ ცოტა მაინც დავაგვიანეთ. და რატო დავაგვიანეთ, მაგასაც ვიტყვით, თუმცა არა უშავს. ესე იგი, საჭიროა MetaMask საფულეზე, ჩვენ MetaMask საფულეზე დავამატოთ მაგათი ქსელი, ნეურა ქსელი, აი ნეურა ქსელი, ლინკები ვიდეოს ქვეშ იქნება და იქიდან შეგიძლიათ გადახვიდეთ და ამატებთ ქსელს და MetaMask-ს გაესახება ეს ქსელი. გადავდოთ გვერდით. შემდეგ, კარგი, ეს სვაპია. აქვს გალაქსიზე დავალებები და ეს დავალებები არის შესასრულებელი. აი, ხედავთ ამ დავალებებს. მეც არ შემისრულებია, შემდეგ მივყვები შევასრულებ. აი, რაც შეეხება პირველ, ეს ალბათ პუაპი იყო აქ ასაღები, ეს არის დაგვიანებული. იმიტომ რომ აი ხედავთ დაასრულებული არისო და აქ აქტივობას აზრი არ აქვს, ამიტომ შეგვიძლია მეორე გავაკეთოთ რა. უნდა აუცილებლად გავწერ, ანუ თუნდა მათ Discord-ზე შემდეგ აი ამ განყოფილებაში არის მათი ოფიციალური ლინკები, X-ი, ანუ Twitter-ის ლინკი, Telegram-ის ჯგუფი, Telegram-ის არხი, Reddit-ზე, Discord-ი კიდევ რაღაც და ლინკს ამზე. მოკლედ ესენი. აქ შეგიძლიათ ნახოთ Discord-ზე მათი ოფიციალური ლინკები. აქაც შეგიძლიათ ნახოთ. შემდეგ აქ არსი რა არის? ანუ აქ გროვდება აი ქულები, აი ეს ნეურა ქულები, 10 ქულა, ანუ ეხლა მე აქ ეს 10 ქულა არის ჩეკინის, ანუ ყოველდღიური შესვლის, ამ დღეს შევედი პირველად და 10 ქულა მომცა. ცოტა ცოტა ნელა მუშაობს. MetaMask-ს რა უნდა? დაკავშირებაზე ამბობს. კარგი, დავაკავშიროთ. ეხლა. ნუ მოკლედ აქ არის დავალებები, აი ხედავთ დავალებებს. პირველი დავალება არის აი claim-ი, ტოკენის claim-ი, მაგრამ ეს claim-ი რო გავაკეთოთ, ამიტომ აქ ბალანსი უნდა გქონდეს 50 ეს ნეურა ტოკენი. ამიტომ ასე ვერ ვიზამთ. სხვა დავალებები არის ბრიჯი, ანუ ბრიჯის გამოყენება, რომელიც იძლევა 40 ტოკენს, 5 დღე აქტივობა, ანუ 5 დღე ზედიზედ თუ შემოხვალთ, საიტზე მოგცემთ 25 ქულას. აქ მაპზე გადასვლა იძლევა 25, ყველა collect pulls ეს რა არის, აბა მოგცემს, არ მოგვცა. და ესე და ეს აი დავალებები აგერ. ეს არის სვაპი ზოტოზე, სად არის ზოტო? ნუ და აი ეს დავალებები არის შესასრულებელი. ესე რომ ვთქვათ. და სვაპს ვერ შევასრულებთ, თუ არ გვექნება ან ტოკენები, ტოკენს ისე ვერ მივიღებთ, თუ არ გვექნება 50 ქულა აი აქ მთავარ გვერდზე, როგორც ვთქვი, ცოტა ჭედავს საიტი. ახალდაწყებულია და უამრავი ის ყავს. აქ და საერთოდ შეიცვალა, ხედავ. ნუ, ზე გადავიდეთ. აი აქ ხედავთ წერტილები რო არის, აი ამ წერტილებს უნდა დავაკლიკოთ და ეს კაცს უნდა მივა და ააგროვებს. ანუ აქ უნდა აგროვდეს, ავაგროვოთ 7 წერტილი რა. აი, რომ მივა, აი 7. მივალთ ერთთან ეს. მოვიყვანოთ აქ რა. სამი, ოთხი.. ცოტა სახალისოც არის. თუმცა იმედია შედეგს მოგვცემს. საჭიროა ახლა აი კლაიმ რებატო წერია, აი ეს დავაკლაიმოთ. გადმოგვიყვანა აი. და დავაკლაიმეთ და ჩვენ ახლა გვაქვს 24 25 ქულა. აი თუ გავბრიჯავთ ამას, რა გვემატება 40 ქულა და შემდეგ შეგვეძლება ტოკენის კლაიმი და როცა ტოკენს დავაკლაიმებთ, შემდეგ შეგვეძლება აი ამ ზოტოს დავალებების შესრულება, ისევ ვერ შევასრულებთ. გადავიდეთ ახლა მთავარ გვერდზე და აი ბრიჯი, ხედავთ, აქ წერია ბრიჯი. დავაძგაბოთ, მოდი. მოვიდა, ეხლა ბრიჯზე შევალთ. აქ მეტამასკ საფუძვლია დაკავშირებული და საჭიროა სეფოლიას ტესტნეტ სეფოლიადან გადავიტანოთ ნეურას ტესტნეტზე სატესტო ეთერიუმები. მაგრამ რატომღაც აქ არ აღიქვამს. აი აქ მიჩვენებს, რომ 24 ეთერიუმია რა სეფოლია თეური, მაგრამ აქ არ აღიქვამს. დავარეფრეშე, მაგრამ არაფერი არ ქნა. იმედია ხვალ შემდეგ გამოსწორდება. აი აქ შეგვიძლია დავამატოთ სოციალური ქსელები, ესეც ჭედავს. თუ დამატდება, დაემატება, მაგრამ ჭედავდა რა. თქვენც ნახეთ ხოლმე. თქვენ რას მოგცემთ? დაემატება თუ არა? კი, დაემატა. მშვენიერი. დიახ, აი დაემატა და შემდეგ Discord-ზე Telegram-საც დაამატოთ ახლა მე აქ დრო რო არ წავიღო. ეს არის Oracle. ახ კიდე მას ან იქ არის ხელოვნური ინტელექტი, რომლებსაც უნდა დავუსვათ კითხვები, გავუგზავნოთ რაღაცები, დაილაპარაკოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესეც ერთგვარი აქტივობად ითვლება. ძალიან საინტერესო პროექტი ჩანს. ერთადერთი რაც არ მომწონს ამათთან, რომ ქულები არის და ლიდერბორდი, აი ლიდერბორდი. აი ეს ქულები არ მომწონს. ანუ ცუდი ის არის, რომ როცა ქულებზეა საუბარი, შესაძლებელია რეფერალურ პროგრამა ქონდეს და რეფერალური პროგრამა კიდე ცოტა დამოკიდებულია კომუნიტიზე, რამდენ დაირეფერალებ ამ შემთხვევაში ჯერ არ ჩანს აქ არსად არ მინახია, რომ სადმე რაიმე რეფერალური პროგრამა ქონოდა ამას. საბედნიეროდ. ამიტომ ისე თუ ასე მაინც საინტერესო პროექტია და ღირს მასზე აქტივობა და მუშაობა. მადლობა ყურადღებისთვის. შემომიერთე Telegram არხზე, მოიწონე ვიდეო, გამომიწერე, წარმატებები თქვენ..